ეს არის ბრძოლა ჩვენ. არ ვიცადე, ყველა რა იყო ლიმფომა და დაგუკლე. უნდა მოყვეს. ნახე რომ თავისი სიმსივნე იყო. სამწადის გასამხნევებლად. 2012 წლის გაზაფხულზე ერთ-ერთი მორიგი საკონტროლო შემოწმების დროს აღმოჩნდა, რომ ძალიან გავდა კვანძი სიმსივნეს. შემდგომმა კვლევებმა ფუნქციამ უკვე დაადასტურა, რომ ნამდვილად ავთვისებიანი სიმსივნე იყო და ვიყავი საოპერაციო. ანა, ოჯახში 2012 წელს დაგისვეს ძუძუს კიბოს დიაგნოზი და პირველად ჩვენ ერთმანეთს შევხვდით 7 წლის წინ, როდესაც აი ეს სიუჟეტი მოვამზადეთ. პირველ რიგში, როგორ ხარ დღეს? ჯერ ვიტყვი, რომ საოცარი კადრებია, იმიტომ რომ რაც ძალიან დიდი ემოციებია. ბევრი წელი გავიდა, უკვე აღარ ცვითვლი, მაგრამ 10 წელი რომ შემისრულდა ეს რაღაცა სხვა ეტაპი დაიწყო ჩემს ცხოვრებაში. რა ვიცი, ძალიან კარგად ვარ. დღეს კიდევ გაცხადებთ უფრო თანდაჯერებული, კიდევ უფრო ძლიერი, საოცარი გუნდი მყავს და მე ვთვლი, რომ რა ვიცი, შეუძლებელი არაფერი ამ ცხოვრებაში. 2012 წლიდან ვარ ჩართული ზუზუს კიბოს პაციენტებთან მუშაობაში. ყველა ვინც ვართ ამ ორგანიზაციაში პაციენტები ვართ და პაციენტები პაციენტებისთვის ეს ისეთი ჯადოსნური სიტყვებია, ანუ ვინც გავიარეთ ეს ძიმექსა, ვეხმარებით ვინც ახლა ამ წუთას ებრძვის ამ დაავადებას. პაციენტები პაციენტებისთვის ეს სლოგანი ამოვიდა ესე მთავარ სლოგანად, იმიტომ რომ ჩვენ ვინც გავიარეთ ეს, ვეხმარებით მათ, ვისაც რაღაცა ეს დიაგნოზი გონია ძალიან საშიში. ვარდისფერი სივრცე გვაქვს, საოცარი სივრცე დღეს, რომელიც თავის დროზე ძალიან სანატრელი იყო ჩემთვის და ჩემი შემდგომი თაობის პაციენტებისთვის. ამ სივრცეში ხდება ჯადოსნობები. რატომ? ჯგუფური ფსიქოთერაპია. ჯგუფური არტ-თერაპია. არტი კიდევ როგორც თერაპია, ანუ ხატავენ, ქსოვენ, ქმნიან ხელნაკეთ ნივთებს და ისინი ასე ვთქვათ, ერთმანეთთან კომუნიკაციით ჩვენ ერთმანეთს ვაძლიერებთ. ამ წლების მანძილზე შეიცვალა თუ არა ცნობიერება, დამოკიდებულება საზოგადოების თემის მიმართ, პრობლემის მიმართ. პირველ რიგში დავიწყებ მადლობით, იმიტომ რომ წლებია ჩვენ თანამშრომლობთ, ძალიან დიდი საქმე გაკეთდა, თუნდაც ეს პაციენტების ისტორიების შემდეგ ყველა ღონისძიება, ყველა აქტივობა რაც კეთდებოდა, სწორი რაკურსით იყო ნაჩვენები ადამიანებისთვის და მე ვთვლი, რომ მედია რამდენიც არ უნდა მცდელობა ყოფილიყო, მედიის როლი არის ამოუწურავი. 2012 წელს ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია იყო. მე ერთ-ერთი პირველი ვიყავი, რომელმაც ისაუბრა იმაზე, რომ მე მაქვს ძუძუს კიბო, ასე ღიად. დღეს აბსოლუტურად სხვა სურათი გვაქვს, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სამუშაო არის ამ მიმართულებით, სწორედ იმიტომ, რომ ცნობერების ამაღლება რეალურად შეუწყობს, თუნდაც სკრინინგზე მიმართვიანობას ხელს და ადრეული სკრინინგი, რომ სიცოცხლის ხარისხის და ასევე ჯანმრთელობის შენარჩუნების გარანტია, ეს ყველას მოეხსენება. რა საჭიროებების წინაშე არიან დღეს ონკოპაციენტები საქართველოში? ადეკვატური მკურნალობის ხელმისაწვდომობა. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მედიკამენტების დაფინანსება არის მთავარი. დღეს სრულად ფინანსდება ქიმიოთერაპია და სხეული თერაპია, თუმცა გამოწვევები ძალიან ბევრია. ონკოლოგია ახლა 100%-ით გავხადოთ დაფინანსებულ, რა თქმა უნდა, ეს ჩემი მთავარი მიზანია, თუმცა ერთად ცნობიერების ამაღლებას რომ გავაკეთებთ, ჩვენ ძალიან გამოვასწორებთ სტატისტიკას.